Imigrantebis monatsileoba archevnebshi iseo problema drcheba, miechniet opoziciashi da kitkhvebze sapasukhot sagareo sakmeta ministrs ibareben. Ilia Darcheashvili sakanondeblo organoshi politikuri jgupis eurooptimistebis motkhovnit mivida. Opoziciashi ambobean rom archevnebshi zalian chota imigranti monatsileobs, mizezi ki sazvargaret sarchevno ubnebis simtsirea. Eurooptimistebi ubnebis raodeonobis gazrdas itkhoven, amistvis ki sakonsuloebis raodeonobis gazrdaa saqiro. Amaze mat sagareo sakmeta ministris ganzerelobiti pasukhi ukve miiges, tumtsa aman ar daakma Opila, da, pirebe, mcove, kithobi, ministrs, stomata, darba, șit, da, usat. Rai, o ministri spasu, hidara, șepa sebe, bismis, parlamentare, bism, hridan, salome, labace, uslat. De pasul și romeli Zilia Darcheashvilima, eurooptimistebs, serialobiti porbit, ucve, da, ubrunav, kithob, trom, schadas, hoc, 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 დამატებითი საკონსულოების გახსნა, მათი რიცხვის ზრდა და შესაბამისად ემიგრანტების რაოდენობის ზრდაც, იმ ადამიანების რაოდენობის ზრდაც, რომლებიც შეძლებენ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. თუმცა ოპოზიციის განცხადებითო ქართულ ცნებას სწორედ შესაბამისი პოლიტიკური ნება არ აქვს, რადგან მას ეშინია ემიგრანტების ზუსტად იცის, რომ ემიგრანტების დიდი ნაწილის მხარდაჭერა მიმართული არა ოცნებისკენ, არამედ ოპოზიციისკენ, რადგან მათ ქვეყნის დატოვება და საცხოვრებლად სხვა ქვეყნებში გადასვლა მოუწია სწორედ ოცნების, მათ შორის ოცნების პოლიტიკის, მათ შორის economicului politicis cam. Ერთი მილიონი ჩვენი მოქალაქიდან არჩევნებში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ 12%-მა, ანუ 1%-მა. Რამდენი მიიღებს 2024 წელს? სადაპირებენ დამატებითი საკონსულოების გახსნას? ან საერთოდ დაპირებენ თუ არა? ამ პასუხიდან მივიღეთ და გავიგეთ, რომ თურმე საკონსულოების გახსნა, მათ შორის დროებითი, დამოკიდებული კი არ ყოფილა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების ნებაზე, ასევე უნდა დაველაპარაკოთ იმ ქვეყნის მთავრობებს. და ამასო მრავალი თვე ჭირდებაო და სწორედ ამის გამო შვედითი ადრე ვაფრთხილებთ. Რომ გახსნან დამატებითი უბნები, ნუ აყენებენ შეურაცხყოფას და ნუ ამცირებენ ჩვენს მოქალაქეებს. როგორ მოხერხდება ის, რომ ემიგრანტებმა არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა? ამაზე პასუხისგებლობას აიღო საგარეო საქმეთა სამინისტრო, ცესკო, თუ ერთობლივად? ეს უკვე არის ხელისუფლების გადასაწყვეტი საკითხი. ნებისმიერ შემთხვევაში საგარეო საქმეთა სამინისტროს და ცესკოს სჭირდება კოორდინაცია იმისათვის, რომ უზრუნველყონ ემიგრანტებისთვის ხმის მიცემის უფლების განხორციელება და რეალიზება. არ შეიძლება საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც გაჭირვების გამო წავიდნენ საზღვარგარეთ, დავტოვოთ ხმის უფლების გარეშე. ემიგრანტების საარჩევნო პროცესში მონაწილეობის კარგი გამოცდილება აქვს მოლდოვას, სადაც 100,000-ობით მოლდოვის მოქალაქეს მიეცა საშუალება არჩევნებში მონაწილეობა მიეღო და სწორედ პროევროპული მთავრობა ხელისუფლება ეს, რომელიც მოლდოვაში არის, სწორედ ემიგრანტების დამსახურება არის. ამიტომ ქართული ოცნებისათვის ეს მაგალითი არის, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო რისკი. ისინი ხედავენ, რომ ემიგრანტების ჩართულობის შემთხვევაში მათი ხელისუფლებაში დარჩენა გამორიცხულია. Ქართული ოცნების საპარლამენტო ნაწილი კი ილია დარჩიაშვილის მსგავსად მიიჩნევს, რომ დამატებითი საკონსულოების გახსნა და ამ გზით არჩევნებში მონაწილე ემიგრანტების რაოდენობის გაზრდაზე ზრუნვა საჭირო არ არის. მათი მტკიცებით, ამ მოცემულობაშიც ემიგრანტებს თუმად აქვთ სურვილი, რომ 4 წელიწადში ერთხელ გამოხატონ ნება და მონაწილეობა მიიღონ საკუთარი ხელისუფლების ფორმირების პროცესში. ეს მოახერხონ. როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ასევე უსაფუძვლო ოპოზიციის მტკიცება იმის შესახებ, რომ თითქოს ივანიშვილის პარტიას ემიგრანტების ეშინია. მათი მტკიცებით, ემიგრანტების განწყობა ისეთივია, როგორც არის განწყობა ქვეყნის შიგნით მცხოვრები ადამიანებისა, და ეს ძირითადად არის ქართული ოცნების სასარგებლო განწყობა. თითქოს ასეთი კონტექსტის წარმოჩენა, რომ საზღვარგარეთ, ქვეყნის გარეთ, მათ აქვთ უფრო მაღალი მხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეებისგან და რაღაცნაირად ამას თითქოს ხელს უშლის ხელისუფლება, რომ მათი მხარდამჭერები არ მივიდნენ არჩევნებში. ესეთი არ ვიცი, რა გონიათ, რომ არსებობს ორი კლასის ქართველები არსებობენ: ქართველები, რომელიც საქართველოში ცხოვრობენ, და ქართველები, რომელიც არ ცხოვრობენ საქართველოში. ეს რამე ორი კასტა არის, სხვადასხვა ხალხი ვართ: ქართველები ქვეყნის შიგნით და ქართველები ქვეყნის გარეთ. და შესაძლოა ქვეყნის შიგნით
თავისივი აღიარებით ამბობენ რომ ბარიერის გადალახვის პრობლემები აქვს, ამბობენ რომ 15% ფაგლებში არის ნაციონალური მოძრაობა. ამას რო ამბობენ, რა გონიათ ქვეყნის გარეთ სხვანაირი სიტუაცია იქნება, ჩვენი არა, რა თქმა უნდა, არ არის. არა, რა თქმა უნდა, არ არის. ნებისმიერ საელჩოში თუ საკონსულოში არის იმის შესაძლებლობები, მათ შორის ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ არაერთხელ გააკეთა განმარტება, რომ ვისაც აქვს სურვილი, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, რა თქმა უნდა, ეს მიიღებს ამ მომსახურებას. ამიტომ რაც შეეხება წუხილს ზეპ ჭალებში რადგან ოპოზიცია გასაგებია, იმიტომ რომ აქ საქართველოში აღარ აქვს იმედი, მაგრამ უნდა უთხრათ არც ემიგრანტებში აღარ იქნება იმედი, იმიტომ რომ ყველა ხედავს მათ პირდაპირ მტრობას ქვეყნის მიმართ. პლენარული სხდომა უკვე დაიწყო, თუმცა ჯერ სხვა საკითხები განიხილება სესიაზე, ინტერპელაცია კი მოგვიანებით დაიწყება და ტრიბუნას ილია დარშიაშვილი დაიკავებს. მან როგორც უკვე გითხარით, ევროოპტიმისტებს მათ მიერ გაგზავნილ შეკითხვაზე პასუხი გამოუგზავნა, თუმცა როგორც ირკვევა, სხვა ოპოზიციონერ დეპუტატებსაც აქვთ ამ მიმართულებით არაერთი შეკითხვა და ილია დარშიაშვილს, ანუ საგარეო საქმეთა მინისტრის პასუხის გაცემა მათ დამაზუსტებულ შეკითხვებზეც მოუწევს. სალომე ლაბაძე გვერდობოდა პარლამენტიდან.